მოგესალმებით, შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასე თემაზე. როგორ არის უთქვენოთ? როგორ არის უთქვენოთ, რას განიცდის? ენატრებით თუ არა და ასე შემდეგ. როგორ გრძნობს თავს უთქვენოთ? ნახოთ, შევეკითხოთ სალვადორ დალის. Odit ce vei gătit, hot sultavi dan rogor da iți coho, sultavi dan rogor da iți cot cu ani urtier to babor na hot. Oi, na hot, mi gure psac pirovneba, pirovneba romeriț, romeriț șilbet costrum da i sa ja sa cutari tavi. Iji sa cutar tavs. Tavi si principul obi, tavi si hasiatit. Am პიროვნებამ დაიზარჯეთ საკუთარი თავი. თქვენთან ურთიერთობაში თქვენ გამოხვედით გამარჯვებული და ეს ამან კიდე თავისი პატივმოყვარეობით რაღაცნაირად აი ჩაიკეტა. Და ამჯობინებს რომ იყოს ცალკე, იყოს მარტო და აი აქ კიდევ ნახეთ აქ ჩანხართ თქვენ ზურგშექცევით. ეს პიროვნება კიდევ აი ასე. Ეს პიროვნება იმედგაცრუებული თქვენთან მიმართებაში. Da ფიქრობს რომ რა თმინდოდა ეს ქალი, როცა შეიძლებოდა სხვა ამერჩია ცხოვრებაში, მაგრამ თქვენ მოხიბლეთ თქვენი გარეგნობით. Რა ქნას რომ კარგი გემოვნება აქვს? Ხო, კარგი გემოვნება აქვს. Მას მოეწონეთ თქვენ და შეუყვარდით კიდევაც. Სხვა ქალი მას არ აინტერესებს. Ვისენაც არ უნდა გაიაროს, მხოლოდ თქვენ უნდა იყოთ. Მხოლოდ თქვენ მოსწონხართ. Თქვენს უპირატესობას ხედავს, რამდენჯერაც სხვა ქალი ყოლია, სულთვის გრძნობს თქვენს უპირატესობას. Ცოდოა ხო? Ცოდოა ასეთი კაცი. Აბა ვნახოთ ერთი დღეს როგორ გრძნობს თავს. დღეს როგორ გრძნობს თავს. Ну ეს ადამიანი ფულის შოვნაზე კი არა და უფრო საქმეში არის ჩარგული. Საქმეში, კარიერაში. Სამსახურზე ფიქრობს, რომ გადაიტანოს თავისი ყურადღება. Ნახოთ ერთი სამყაროს უნდოდა თქვენი შეხვედრა. Რამდენად მოსწონდა სამყაროს თქვენი ურთიერთობა, ნახოთ. Ადრე და პერსპექტივას ნახოთ მერე. Რამდენად მოსწონდა სამყაროს თქვენი ურთიერთობა. Რამდენად იყავთ ერთმანეთისთვის. Am პიროვნებას უნდოდა ქალი, რაღაც ისეთ ასაკში იყო, როცა თქვენ შეხვდათ, უნდოდა ქალი და შეხვდით თქვენ. Აბა ვნახოთ ერთი. Სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ მისი სიბზნე, მისი ჭკუაგონება აბსოლუტურად იყო მაშინ დაბინდული. Ლოგიკურად ვერაზრონებდა, იმდენად მოეწონეთ და მოხიბლეთ თქვენ. Იმდენად მოეწონეთ, ხო, კი ბატონო, მას თქვენთან ურთიერთობით ეგონა რომ გაიმარჯვა და თავი მოჰქონდა კიდევაც სხვათაშორის. Თავი მოჰქონდა კიდევაც რომ თქვენ აი ასეთი ქალი ყავდით, გვერდით. Ნახეთ, ტრიუმფალური სლაჩანს აქ. Ბევრ თავის ტოლ მამაკაცი უფრო მეტად დაიწყო, ესე ვთქვათ, ტრაბახი და ტრიპაჩობა, რომ თქვენ აი ასეთი კალი ყავდით გვერდით. Ვნახოთ, შევეკითხოთ შემდეგ რა ხდება. ექვსიანი ხმლები. Ну, დაიძაბა სიტუაცია, დაიძაბა თქვენს ურთიერთობაში, ურთიერთობაში სიტუაცია. Შეიძლება ახლა მე ვსაუბრობდე ოჯახზე. Შეიძლება ვსაუბრობდე ურთიერთობაზე, სანამ დაოჯახდებით. Ან ოჯახზედაც. Აქ ჩანს რაღაც ესეთი სიღრმეში. Ოჯახი, რაღაცა ღრმა სიღრმეებში, ურთიერთობა, ორი ადამიანის ურთიერთობა. Ეს არის ცოტა იყოს უსიამოვნებებით სავსე. Აქ ჩანს პრობლემა პირად საკითხებში, ინტიმურ ურთიერთობაში საკითხები. Და მინდა გითხრათ, რომ ამ ურთიერთობას დიდი გაგრძელება არ ექნება. ემოციები და სხვათაშორის ისეთი ნერვიულობა, რომ შეიძლება ეს თქვენს ჯანმრთელობაზეც ასახულიყო. Არა მარტო თქვენს ჯანმრთელობაზე, იმის ჯანმრთელობაზეც ნერვიულობა. ნერვიულობა, თქვენც ნერვიულობთ, სხვაც ნერვიულობს ამაზე. Მოკლედ ვიღაც ადამიანები ნერვიულობენ. Ნახეთ, თქვენ ჩანხართ, როგორც აი
მაღლამ დგომი აი ამ სიტუაციაზე. Სამყარო თქვენ გაძლიერებთ რაღაცა საშუალებებით, არ ვიცი. Თქვენ ჩახართ აქ გაძლიერებული, ნახეთ, და ეს სიტუაციაზე გამარჯვებული გამოდიხართ ფაქტიურად. Აბა, ეხლა რა ურთიერთობა? Ეხლა როგორ ხედავს ამ ურთიერთობას სალვადორ დალის ტარო, ნახოთ. Ეხლა როგორ ხედავს ამ ურთიერთობას სალვადორ დალის ტარო, ნახოთ, აბა. Ai, ეს პარტნიორს ესე ხედავს. Უკვე ყოფილ პარტნიორს, იმიტომ რომ ეს ურთიერთობა დასრულებულია, წარსულში დასრულდა. Უბრალოდ გადავხედეთ ისე უბრალოდ წარსულს. Თქვენი პარტნიორი ჩანს აი ასეთნაირად, მოწყენილი და ძალიან ისეთ უმოქმედო სტაგნაციურ მდგომარეობაში, ვერც იქით, ვერც აქეთ. Მას მეორე ნახევარი არ ყავს. Უბრალოდ ვერ ყავს. Იმიტომ რომ თქვენს იქით ვერავინ ვეღარ ვერავის ვერ დაუდო გული თქვენს მერე. Არც ნდობა აქვს და არც გულთან არ მისდის, აი ეს რაღაცნად გული არ მისდის არავისე. Და ურჩევნია რომ აი ესე მარტო იყოს. Საკუთარ თავს ვერ პატიობს გადადგმულ ნაბიჯს თქვენთან მიმართებაში, რაც გააკეთა. Ანუ ფიქრობს რომ თქვენ მისი ტოლი არ იყავით, მისი შესაფერისი არ იყავით და ეს დიდი შეცდომა დაუშვა მან. მას უნდა მოეყვანა თავისი შესაფერი ქალი. Ამ და დაიყენებინა გვერდით უფრო სწორად. Თუ ქმარზე ვსაუბრობ, მაშინ უნდა მოეყვანა, ხო, ცოლი. Კარგით, ნახოთ, აბა მომავალში როგორ ხედავს, აბა ტარო, როგორ ხედავს მომავალში თქვენს ერთად ყოფნას. Და რამდენად სურს სამყაროს ეს. Რამდენად სურს სამყაროს ეს მომავალში რომ იყოთ, რომ იყოთ ერთად. Რომ იყოთ ერთად, ნახოთ, აბა. რამდენად ой. ეხლა დავინახე მობილურ ეკრანზე აი ეს გამოსახულება. ეხლა ამ ეტაპზე ტარო ხედავს ამ ურთიერთობას ასეთნაირად. ეს ადამიანი იყო როგორც ენერგო ვამპირი თქვენთან მიმართებაში. თქვენ ნახეთ, თქვენ როგორც აი შებოჭილი, რაღაც უფრო დაჩაგრული ჩიტივით, რაღაცა ესეთი თვალებ დახრილი და რომ ნანობთ აი ამ რაღაცა ნაბიჯებს, რომელიც გადადგით თქვენ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ამ პიროვნების სურვილი არის დღესაც და ყოველთვის იქნება თქვენს მიმართ. მაგრამ არის რაღაცა ბარიერი, რომელსაც ის არ გადააბიჯებს, რატომ იცით, უზომოდ ავადმყოფურად პატივმოყვარეა. ავადმყოფურად. როგორ თუ თქვენ მოინდომეთ მისი ცხოვრებიდან გასვლა. აი რაღაცებს არ გპატიობთ, გესმით? რაღაცებს არ გპატიობთ. თითქოს, ну, რა ვიცი, ძალიან დიდი წარმოდგენა აქვს თავის თავზე. ნახოთ, აბა მომავალში როგორ ხედავთ თქვენ ერთად? შევეკითხოთ. Ара, ჯერ პირველ რიგში რა შევეკითხოთ, იცით? თქვენი სურვილი თუ არის, რომ ისე ვიყოთ მის გვერდით. აბა, ნახოთ. თქვენი სუ აუ აი რა ჩანს, ნახეთ. სიყვარულის ნაკლებობა. რა თქმა უნდა, სიყვარულის ნაკლებობა ეს. მამაკაცებს ისეთ რა არის, ზოგჯერ ერევათ, ეშლებათ. ეს სიყვარულია თუ ხორცელი ტოლვა? სიყვარული არის უფრო მაღალი ვიბრაციები, უფრო მაღალი შეგრძნებები და ხორცელი ტოლვა კი ეს დაბალი ვიბრაციები. ცხოველური ჟენი, ასე ვთქვათ. ნახოთ, აბა. მას ძალიან მოსწონხართ როგორც ქალი, მაგრამ როგორც გაგება მენტალურად, სულიერად, საერთოდ ვერ უგებთ ერთმანეთს. საერთოდ. აბა, ნახოთ, თქვენი სურვილი რამდენად არის, რომ მის გვერდით იყოთ მომავალში. თუნდაც აი ახლა. თქვენი სურვილი. არა, თქვენ იცით რა არის, უკვე დაახციეთ თავი. თქვენ უკვე დაახციეთ თავი ამ ურთიერთობას და უკან აღარ ისურვებდით დაბრუნებას, ნამდვილად არ ისურვებდით.
ვიღაცების დახმარებით თქვენ, ასე ვთქვათ, გახვედით სინათლეზე, გახვედით ნათელში, გახვედით და თქვენს თავს მიხედეთ, ასე ვთქვათ, დააღწიეთ თავი ამ კაცს. Და რაღაცა დაბრუნდებით უკან. Აბა ვნახოთ მისი სურვილი მომავალში, მისი სურვილი. Ანდა ეხლაც, აბა ვნახოთ მისი სურვილი, ой. Ამოვაკდა რამდენიმე არკანი და აი ეს შემდგომ. Აი ეს მიყურებდა ეს არკანი. Მისი სურვილი, თქვენ ვერ შემოგწდებათ ეს ადამიანი. А მისთვის თქვენ წარმოადგენთ როგორც ოცნება, ოცნება ქალი. Აი ესე. ოცნება ქალი. Ეს ადამიანი მარტო ოცნებობს უკვე თქვენზე. А ძალიანაც უნდა ნაბიჯის გადმოდგმა, მაგრამ რა არის იცი, თავიდანაც რომ მოხდა თქვენი ურთიერთობა, აი ამაშიც გაუმართლა. Ასე რომ იმისიც კმაყოფილია, იმისიც კმაყოფილია, მაგრამ მომავალში მას არაფერს იმედი არ აქვს. Თქვენთან დაახლოების იმედი მას არ აქვს. Და ასეც არის. თქვენგან არ ჩანს ნაბიჯის გადადგმა. Მას უნდა ნაბიჯის გადადგმა, მაგრამ თქვენგან იმედი არ აქვს, რომ მიიღებს შესაბამის პასუხს და თქვენს თუ გადადგავთ ნაბიჯს, ეს არ გონია მას. მიხვდით ხო რას ვამბობ? Arată rogorii ახლა ამან ნაბიჯი გადმოდგას ასეთმა პატივმოყვარე ადამიანმა და თქვენ ზურგიში აქციოთ, შეიძლება ეს მოგდეს. დარდით. Ხო, შემდეგ ნახოთ აბა და ისე მაინც შევეკითხოთ აბა სამყაროს რამდენად სურს თქვენი ერთად ყოფნა. რამდენად სურს სამყაროს თქვენი ერთად ყოფნა, ნახოთ ერთი. შევეკითხოთ რამდენად სურს სამყაროს თქვენი ერთად ყოფნა. Ღვთის შეწევნა კი ჩანს, ხო იცი, ღვთის დახმარება, ღვთის შეწევნა. ღვთის შეწევნა ჩანს, უნდა თქვენი ერთად ყოფნა თქვენ წარმოიდგინეთ. იცი რა არის, სასწაულების მიმჯერა. მიმჯერა სასწაულების. შეიძლება თქვენს გადადგათ ნაბიჯი, აბა ნახოთ. Აი აქ ჩანს ორი ადამიანი, ქალი და მამაკაცი. თქვენს მხარეს არის რაღაცა ისეთი, აი ესეთი ნეგატიური აზრები, ნეგატიური, ასე თქვა, ღრუბელი, რომელიც არ გასულა და გახსოვთ სულ. სულ გახსოვთ. მეხსიერებაში სულ არის. მასთან დაკავშირებით. ამ პიროვნებას დღესაც უნდიხართ. დღესაც უნდა თქვენთან, დღესაც შერიგდებოდა თქვენთან, გააგრძელებდა ურთიერთობას. Მაგრამ ნახეთ, თქვენ შორის არის რაღაცა ესეთი ბარიერი, არის რაღაცა ბარიერი, რომელიც არის პერსპექტივა, რომ გადაილახოს, მინდა გითხრათ. ნახეთ, ზევით არის ამური, სიყვარულის ანგელოზი, ხო? თუ გადადგავთ ნაბიჯებს, თქვენი ერთად ყოფნა არის შესაძლებელი. Თავარია, რომ მოისურვოთ ორივემ. სურვილია თავარი. Არის პერსპექტივა, მოკლედ, არის პერსპექტივა, რომ თქვენ იყოთ ერთად. Კიდევ და კიდევ ვიმეორებ, ეს ინფორმაცია არ ეხება მათ, ვისაც ტარო გავუშალე პერსონალურად და ვისთანაც ვისაუბრე უკვე და კონკრეტული ინფორმაცია მივაწოდე. ჩემოკარგებო, თქვენ ვისთანაც ვისაუბრე, თქვენ არ გეხებათ ეს ინფორმაცია თქვენთვის არ არის. აი ესე. დიდი მადლობა, რომ მიყურე, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. ესე იგი, ეს იყო ინფორმაცია. თუ როგორ მიიღებს ეს პიროვნება თქვენს გადაწყვეტილებას და თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივაზე. აი ესე. დიდი მადლობა, რომ მიყურე, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქით დააწყაბეთ. თითოეული თქვენი ლაიკი უნიშნულოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343 და ამირეკეთ ამ მესიჯით, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, რომელი აპლიკაციაც გაქვთ და რომელიც გაწყობთ.
თქვენ დასვავთ შეკითხვებს დაროსთან და მიიღებთ პასუხებს. ამ პასუხებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurot ჯანმრთელობა, bedinireba, kargat gopna da ftis shetsevna konodet. Momoval shekhvedramde.